ვამზადებთ მარწყვის ჩიზკეიქს ცხობის გარეშე. 350 გრამი ორცხობილა დავაჩოფეროთ. ორცხობილას დავუმატოთ 120 გრამი დამდნარი კარაქი. გადავიტანოთ ყალიბში. ყალიბი არის 22 სანტიმეტრი დიამეტრის. დავპრესოთ კარგად. ჭიქის მეშვეობითაც შეგიძლიათ აი ასე. ისე რომ დაუტოვოთ გვერდები ცოტა შემაღლებული, ნახეთ აი ესე. შევდგათ მაცივარში 9 საათით. 15 გრამ ჟელატინს დავასხათ 70 მილილიტრი წყალი. დაველოდით თაფუებას. $500 გრამი ხაჭო, 300 გრამი არაჟანი. ვანილი. დავაბლენდეროთ. დავუმატოთ 120 გრამი შაქრის პუდრა. მივიღეთ ესეთი კრემისებური მასა, ერთგვაროვანი, ნახეთ. აფუებული ჟელატინი დავადნოთ ცეცხლზე. ჟელატინი არ უნდა ადუღდეს, როგორც კი გაუღვება, უნდა გადმოვდგათ ცეცხლიდან. საკმარისია, ნახეთ. დაიწყო წამოდუღება, არ უნდა ადუღდეს. დავასხათ ჟელატინი. და გადავურიოთ სწრაფად. დავამატოთ 200 გრამი დაჭრილი მარწყვი. გადავიტანოთ ყალიბში. დავასწოროთ ზედაპირი. შევდგათ მაცივარში 2 საათით.
200 გრამი დაჭრილი მარწყვი, 2 სუფრის კოვზი შაქრის პუდრა, 2 სუფრის კოვზი წყალი. დავაბლენდეროთ. მიღებული პიურე გავწუროთ ცაცერზე. დავდგათ ცეცხლზე და მოვადუღოთ კონფი. ზემოდან დავალაგოთ დაჭრილი მარწყვი. შევდგათ ისევ მაცივარში. საჭიროების შემთხვევაში დავასხათ ცოტა წყალი. დაახლოებით ესეთი კონსისტენციის უნდა იყოს. რომ ადუღდება 2 წუთი ვადუღოთ დაბალ ცეცხლზე. საკმარისია გადმოვდგათ ცეცხლიდან. გავწუროთ კიდე საცერში. ცხელ კონფიში დავუმატოთ 5 გრამი აფუებული ჟელატინი. შეგრილებული კონფი მოვასხათ ზემოდან. მთელი ღამე გავაჩერე მაცივარში, ეხლა მოხსნი კიდეებს, აი ასე დანის მეშვეობით. გემშვიდობებით მომავალ გემრიელ რეცეპტამდე. არ დაგავიწყეთ ჩემი არხის გამოწერა, ლიკას რეცეპტები.